მესაქონლეობის მიმართულებით კი მომავალ წელს სახელმწიფოს მხარდაჭერის კიდევ ერთი მექანიზმი ამოქმედდება. კერძოდ შეღავათიანი აგროკრედიტის ფარგლებში რძის და ხორცის წარმოების ზრდა განვითარებისთვის სამი ახალი ქვეკომპონენტი შედის ზალაში. ეს ეხება მაღალ პროდუქტიული მერძეული და მეხორცული მიმართულების ფერმის დაფინანსებას, სასუქი მსხვილფეხა პირუტყვის სადგომის მოწყობისა და მსხვილფეხა პირუტყვის მცირე ფერმერული მეურნეობების დაფინანსებას. ცვლილებებით ნაცვლად 4 წლის და თანადაფინანსება 7 წლის განმავლობაში გაგრძელდება. რაც შეეხება მცირე ფერმერულ მეურნეობებს, მათზე 40,000 ლარის ფარგლებში საგრანტო დაფინანსების გაცემა განხორციელდება. რამდენად არის მორგებული სახელმწიფო პროგრამა ფერმერთა მოთხოვნილებებს, რატომ სჭირდება დარგს სუბსიდირება და შესაძლებელია თუ არა ამ კუთხით გარდატეხის შეტანა სექტორში. მომავლის ფერმერის დამფუძნებელთან ერთად შევაფასებთ რძის წარმოების ბაზარზე არსებულ გამოწვევებს. რუსუდან გიგაშვილი შემომერთდა სტუდიაში. რუსუდან მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა თქვენი დროისთვის. მინდა რომ დავიწყოთ მერძერობის სექტორის ხელშეწყობის პროგრამაზე საუბრით. თითქმის 10 მილიონით აჭარბებს მიმდინარე წლის დაფინანსებას მომავალ წელს გამოყოფილი საბიუჯეტო რესურსი. რატომ სჭირდება ამ სექტორს სახელმწიფოს ხელშეწყობა და გაცილებით მეტი ფინანსური რესურსის მობილიზება და კონკრეტულად რამდენად მისაღებია სექტორისთვის ის პირობები, რომელიც გაიწერა ამ სახელმწიფო პროგრამაში? მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ ზოგადად ეს განაცხადი, რომ სახელმწიფო ფიქრობს და ზრუნავს მეცხოველეობის დარგის ხელშეწყობაზე, რა თქმა უნდა, კარგია. მე ორ ძირითად მიმართულებას გამოვყოფდი აქ: მკაფიო თარიღის გასმული მერძეული ხაზი და მეხორცული ხაზი. მეხორცულთა მიმართებაში მიზანი ძალიან ცხადია, იმიტომ რომ მდგომარეობა გაცილებით უკეთესად გვაქვს გასაღების ბაზრები და პრინციპში ეს არის დარგი, მზარდი დარგი, რომლის ექსპორტიც ხორციელდება, შიდა ბაზარზეც კარგი მდგომარეობა გვაქვს. ნუ არის პრობლემები და გამოწვევები უფრო სტანდარტებთან მიმართებაში და მსგავსი საკითხები, თუმცა ფერმერებს რეალიზება ნაკლებად უჭირს და შედარებით უფრო კარგი მდგომარეობაა. მაგრამ მეორე ხაზი, რომელიც არის ძალიან სენსიტიური, ეს არის მერძევეობის მიმართულება, როდესაც წლების განმავლობაში მერძევე ფერმერებისთვის უდმივი გამოწვევებია, ყოველწლიურად ახალ-ახალი გამოწვევებია, არის ძველი გამოწვევები, რომელსაც ახლებიც ემატება და პრინციპში ძალიან მაღალი რისკებია და ზოგადად ეს მიმართულება და ეს დარგი ძალიან კომპლექსურ მიდგომას საჭიროებს. რა თქმა უნდა, მისასალმებელია ის, რომ მერძეობის მიმართულებით გაზრდილია დაფინანსების ხაზით მაჩვენებლები, თუმცა უფრო კომპლექსურად არის დასანახი. საით მივდივართ, თუ ჩვენ გვინდა გქონდეს მარტივად, რომ ვთქვათ, და გასაგები იყოს მაყურებლისთვის, ანუ გვინდა გქონდეს მეტი ნედლი რძე, და ეს არის მიზანი ამ დაფინანსების. ამ შემთხვევაში რას ვუპირებთ ამ მიღებულ რძეს, ხომ? მაგალითად, წელს ჰქონდა ესეთი პრეცედენტი, რომ მთელი პანდემიის შემდეგ იყო გამოწვევა ქვეყანაში ხორბალთან დაკავშირებით და იყო შეძახილები და სახელმწიფო ამბობდა, რომ ხარს უჭერს მეხორბლეობას და მოიყვანეს, მოსავალი გვქონდა, თუმცა რეალიზების პრობლემა დადგა სერიოზული. ჩვენს შემთხვევაში, როდესაც ჩვენ გვაქვს საკმაოდ ძვირი რძე და ვერ უძლებს კონკურენციას შემოსულ უამრავ სხვადასხვა ნაერთებს, მათ შორის, მოდი ასე ვთქვათ, მშრალ ძეს, ფხნილს, და მათ შორის ისეთ ფხნილს, რომლის ხარისხიც ზოგადად ძალიან საეჭოა, მიღებული რძე სად უნდა წავიღოთ? ანუ დღეს ეს გამოწვევა ძალიან კაფიოც დგას ქვეყანაში, კვლავ კაფიოც დგას. ანუ ამის პარალელურად, თუ სახელმწიფო არ დადებს ხედვას, როგორ უნდა დაიმკვიდროს ეს ნედლმა რძემ ბაზარზე ყარათ თავი, თუ არ დაიწყებს უკონტროლო წარმოებების, მათ შორის გაურკვეველი ნივთიერებებით წარმოებული პროდუქციის გამოვლენას, აღმოფხვრას, ძალიან გაჭირდება ამ სექტორის განვითარება და ზოგადად ტენდენცია, როდესაც რძის ფერმები იხურება, შეიძლება ისევ გაგრძელდეს და ამ შემთხვევაში აი ეს ასიგნები და ეს სახელმწიფო სუბსიდიებიც არ იქნება, რა თქმა უნდა, გამართლებული. ძალიან რთულია მდგომარეობა დღეს რძის სექტორში და ამიტომ ძალიან კომპლექსურად გვაქვს დასანახი. ასევე რა ნაწილში ყველაზე მეტი გამოწვევა ამბობთ, რომ კიდევ უფრო გამწვავდა ეს გამოწვევები, რაც სექტორს დღეს წესრიგში? ფაქტობრივად დღეს ბაზარზე მე არ მინდა ზუსტ ციფრები ვთქვათ, მაგრამ ძალიან დიდი
წილი, ბაზრის, არის ფხვნილიდან მიღებული პროდუქტით ნაწარმოები. მათ შორის აღმოჩნდა და პრინციპში უკვე ოფიციალურადაც ითქვა, რომ ამოიღო სახელმწიფო ნიმუშები რძის პროდუქტის, რომელსაც ეტიკეტზე აღნიშნული იმისა, რომ უნდა ყოფილიყო რძის პროდუქტი, არ აღმოჩნდა რძის პროდუქტი და იყო მასში მცენარეული ცხიმი და ანუ ფაქტობრივად სახეზე გვაქვს ძალიან მკაფიოდ არსებული დარღვევები, რომლის გამოვლენის საშუალებები და მექანიზმები სახელმწიფოს ნაკლებად აქვს. აღმოჩნდა, რომ არ არსებობს სახელმწიფოში ისეთი ტესტები, რომელიც გარკვეულ წილად მასიურად რითიც იწარმოება. არსებობს რაღაცა, ჩვენ ძალიან შემოქმედებითი ერი ვართ ქართველები და ისეთ საოცარ ფორმულებს ქმნიან იგივე ყველის წარმოების, რომ სახელმწიფოსაც უჭირს ამის გამოვლენა. და ფაქტობრივად დღეს ბაზარზე განსაკუთრებით ეგრეთ წოდებულ სახაჭაპურეებში, სარესტორნო ქსელში, იგივე ბაზრებშიც და სხვათა შორის ძალიან აღიარებულ ქსელურ ადგილებშიც კი, მარკეტებშიც არის დარღვევები და არის ძალიან კაფიოდ ეს დარღვევები. და ამ შემთხვევაში სახელმწიფოს ძალიან კაფიოდ აქვს გასაკეთებელი განაცხადი. საით მივდივართ, თუ ჩვენ გვინდა, რომ მეტი რძის მწარმოებელი ფერმერი ყავდეს, ეს მოტივაცია აუცილებლად შესაქმნელია. ფაქტობრივად ყავს ფერმერთა ერთი ნაკადი, რომელიც და მეწარმეთა ერთი ნაკადი, რომელიც ცდილობს კეთილსინდისირად იმუშაოს, აწარმოოს ნედლირზე, გადაამუშაოს იგივე გადამამუშავებთან დაკავშირებით და გადასახადებიც გადაიხადოს, სტანდარტებიც დაიცვას, მაგრამ საბოლოო ჯამში ისევ ისინი მოწმდებიან და ყავს მეორე ძალიან დიდი ნაკადი ეგრეთ წოდებული მეწარმეებისა, რომლებიც იატაკქვეშეთში არიან, ან ისეთები, რომლებიც უბრალოდ სხვადასხვა მეთოდებით ამას აკეთებენ. ასევე ერთ-ერთი მნიშვნელოვანი გამოწვევა, რაც ნებისმიერ სუბსიდიას ახლავს და რომელსაც ჩვენ წლების განმავლობაში მუდმივად, ასე ვთქვათ, გავიძახით, არის ის, რომ ნებისმიერ სუბსიდიას წინ უნდა უძღოდეს გარკვეულ უნარებში და ცოდნასთან დაკავშირებულ საკითხებში გადამზადება და ეს ძალიან მნიშვნელოვანი გამოწვევა კვლავ და კვლავ და განსაკუთრებით მინდა ხაზი გაუსვა იმას, რომ დღეს მთელი მსოფლიო ზრუნავს და ფიქრობს კლიმატთან ადაპტირებული მეცხოველეობის მიდგომების გათვალისწინებას ნებისმიერ სახელმწიფო პროგრამაში და არა მარტო სახელმწიფო პროგრამაში, ბიზნესთან მიმართებაშიც, ბიზნესაც აქვს გარკვეული ხედვები, იმიტომ რომ შეიცვალა მიდგომები, ამიტომ ძალიან ბევრია სამუშაო. ბიზნეს ამდენად უსმენს რუსთან? თქვენ ამბობთ, რომ კომპლექსური პრობლემებია და ეს რესურსი, რომ მიზან მიმართულად დაიხარჯოს და რეალურად მოემსახუროს სექტორის ზრდა განვითარებას, სხვა პრობლემებია გადასაჭრელი. ანუ ამას დამოუკიდებლად აკეთებს ხელისუფალი, რამდენად უსმენს ბიზნესს, თქვენ რამდენად გისმენთ და რა რეაქცია აქვს ამ პრობლემებს და გამოწვევებზე, რასაც თქვენ პირველად არსაუბრობთ ვიცი? რამდენადაც მე საქმის კურსში ვარ, სამინისტროს წარმომადგენელი ინიციატორები, ვინც იყვნენ აი ამ საკითხის, შეხვდნენ ფერმერთა გარკვეულ ჯგუფებს. თუმცა ესეთი კამპანიური ხასიათი ამას არ ქონია. პირადად მე თქვა ჩვენი ორგანიზაციასთან არ ყოფილა კომუნიკაცია, ასევე რამდენიმე ასოციაცია, რომელიც დარგობრივად მუშაობს, მათთანაც მოვიკითხე, არ ყოფილა კომუნიკაცია. მე იმედი მაქვს, რომ ფერმერებისგან მიიღეს ნამდვილად ის უკავშირები და აისახება ეს ნამდვილად პროგრამის ეფექტურობაში. თუმცა მე კიდევ ერთხელ ვამბობ, ხორცთან მიმართებაში ნამდვილად გვაქვს კარგი საქმე და ნამდვილად კარგი კომპონენტი ჩაიდოს უქებასთან დაკავშირებით, აბსოლუტურად მივესალმები და იმედია შედეგებიც მოყვება, გაიზრდება წარმოება ამ მიმართულებით, მაგრამ რძესთან დაკავშირებით სახელმწიფომ თუ კონკრეტული მექანიზმები არ შეიმუშავა, როგორ შეუწყობს ხელს ნედლირძის მდგრადობას ქვეყანაში, ან თუნდაც როგორ შეიძლება ქონდეს იაფი რძე, ესეც ცალკე საკითხია, რომ გაუძლოს კონკურენციას, ძალიან ნაკლებ ეფექტური იქნება ეს პროგრამა. ამასთანავე ძალიან გასათვალისწინებელია ნებისმიერ ესეთ დაფინანსების დროს, რა თქმა უნდა, პროდუქტის თვითღირებულებაში სხვადასხვა კომპონენტები და მისი ხელშეწყობა. იცით თქვენ, რომ მეცხოველეობაში თვითღირებულების ძალიან დიდი წილი მოდის საკვებ ბაზაზე და ამ მხრივ ქვეყანაში გვაქვს კატასტროფული მდგომარეობა, ყოველწლიურად იზრდება საკვები პროდუქტის თვითღირებულების, ზოგადად მისი წილი საბოლოო პროდუქტის ღირებულებაში. ამ მხრივ ძალიან რთული მდგომარეობა გვაქვს ადგილზე, ასევე ვინც აწარმოებდნენ მარცვლეულ კულტურებს, იცით თქვენ იქაც რა მდგომარეობა. ასე რომ ზოგადად თუ კი ჩვენ ვისაუბრებთ, გაგვიიაფდება თუ არა ნედლირძე, ალბათ ნაკლებ სავარაუდოა,
მე ველოდები რომ უფრო მეტი დეტალი გამოჩდება უკვე და გზადაგზა და უფრო მეტ ამომწურავ პასუხს მივიღებთ და ამასთანავე მე იმედი მაქვს რომ ეს აქტივობა ბმაში იქნება ასევე სხვა პროექტებთან, იმიტომ რომ ჩვენ ხშირად გვაქვს ხოლმე ეს პრობლემა რომ ერთი აქტივობა მეორესთან ხელი ხელს მას პრინციპით ნაკლებად არის და იმედი მაქვს რომ ეს აქტივობა იქნება და როდესაც ახლა საუბარი არის სოფლის და სოფლის მეურნეობის კანონის ამოქმედებაზე და იგივე სოფლის განვითარების სააგენტოს რეფორმირებაზე, მათ შორის სახელწოდების ცვლილებაზე და ფერმერთა რეესტრის შექმნაზე, ესეც მიებმება ამას და კომპლექსურად იქნება გამოყენებული ერთი აქტივა მეორე აქტივობის ეფექტიანობის დასადებად. ზუსტად ამ კანონ პროექტზე აუცილებლად გვექნება საუბარი, მინდა რომ ეს რძის სექტორის თემა ამოწურო, როცა საუბრობთ რომ განვითარების ეტაპზეა ეს სექტორი. პრობლემებთან ერთად ბევრი საწარმოც დაიხურა. სექტორის ზომა დღეს რამდენია და წინა წლებს თუ შეადარებთ, იზრდება თუ არა ეს სექტორი იმ გამოწვევების მიუხედავად, რაზეც ჩვენ მქონდა ახლა საუბარი? მე ვერ შევადარებ ერთად მეცხრე რძის სექტორს, შეიძლება არის საუბარი, ხორცის იზრდება და მზარდია და მე ვფიქრობ, რომ კიდევ გაიზრდება. რაც ეხება რძის სექტორს, პრინციპში ჩვენ მქონდა მდგომარეობა, რომ წარმოება, ნედლიძრის წარმოება უფრო მიდის შემცირებისგან და პირველადები, რასაც ვქვა ფერმები, მასიურად იკეტება და დაიკეტება. ეხლა სულ რაღაცაც მსხვილად რო ავიღოთ ინდუსტრიული, სადღაც 10 ინდუსტრიული ფერმა არის დარჩენილი, აქედან სანაშენე საქმიანობაში მხოლოდ ერთია ჩართული. ანუ ფაქტობრივად რო იტყვიან, სულის შესაბერად გვაქვს საქმე, რომ ეს ფერმები შევინარჩუნოთ და როდესაც საუბარი არის ახალ ინვესტიციებზე, ამ სიტუაციაში ძალიან რისკიანი არის შემოსვლა და რა ვიცი, ხო მე რო ვიყო მაგალითად და მქონდეს ისე მეწარმე ან ინვესტორი და მქონდეს საკმაოდ შესაძლებლობა და დიდი ფული ამ სექტორში, დღეს ასეთი რისკების პირობებში გამიჭირდებოდა თანხების ჩადება ნამდვილად, ავირჩევდი სხვა სექტორს, რომელსაც უფრო მეტად მეტი მამოტივირებელი მექანიზმები აქვს, უფრო ნაკლები რისკებია. ფაქტობრივად ამ სექტორს ჭირდება უფრო მეტი მოტივაცია იმისთვის, რომ ქვეყანაში გქონდეს მეტი ნედლირძე და თუ გადავხედავთ მსოფლიო პრაქტიკებს, იმდენად მნიშვნელოვანია, აი თუნდაც იგივე დიდი ბრიტანეთი, ნუ ევროკავშირის ქვეყნებს, იმდენად მნიშვნელოვანია, რომ ის რომ თუნდაც ბავშთა კვებაში იყოს სრულყოფილად და აღარ საუბრობ ახლა ზრდა სრულის კვებას, ბავშთა კვებაში ქონდეს სრულყოფილად ნედლირძე, რომ სახელმწიფოს ეს აქვს ძალიან ბევრ ქვეყანაში სასურსათო უსაფრთხოების ძალიან მაღალ საფეხურზე აყვანილი და მე იმედს ვიტოვებ, რომ ჩვენთანაც ოდესმე ეს ასე იქნება, თუმცა ჯერ ნამდვილად არ ვართ ჯერ ამ საფეხურზე. იმედი დავიტოვოთ და იმედი, რომ ეს თანხების იქნება მიზნობრივად მიმართული და სხვა კომპლექსურ საკითხებთან ერთად განხორციელდება მოკლედ ამ სექტორის მხარდაჭერა. მადლობა თქვენი დროისთვის, რომ ყოველთვის მზადხართ სექტორის ხმა გაგვაგონოთ, მოასმენოთ ჩვენს მაყურებელს. მადლობა რუსუდან გიგაშვილს, ის მომავლის ფერმერის დამფუძნებელია.